ერთ მთელ აწლეულს მოითხოვს ერთი ავოკადოს კურკა, რომ ნაყოფიერ ხედი იქცეს. პირველ ორ კვირაში კურკა წყალს იწოვს და სიცოცხლისთვის ემზადება. მეოთხე კვირისთვის კანი იბზარება და პატარა ფესვი ქვემოთ იწყებს ზრდას. მეექვსე კვირაში პატარა ყლორტი ზემოთ ამოიწვერება. მერვე კვირისთვის პირველი მწვანე ფოთლები იწყებს გადაშლას. მეთორმეტე კვირისთვის ღერო უფრო მაღალი და მტკიცეა, მზადაა შემდგომი ზრდისთვის. ექვსი თვის ასაკში ახალგაზრდა მცენარეს უფრო ღრმა ფესვები და ბევრი ფოთოლი აქვს. პირველი წლის ბოლოს ის უკვე პატარა ავოკადოს ხეა. მეორე და მესამე წლებში ხე უფრო იტოტება, ძლიერდება და ჯანსაღდება. მეხუთე წლისთვის შეიძლება ყვავილები გამოჩნდეს. მეშვიდედან მეათე წლამდე ხეს საბოლოოდ შეუძლია ავოკადოს მოსხმა. წლები სჭირდება ავოკადოს კურკას, რომ ნაყოფიერ ხედ ჩამოყალიბდეს. ავოკადო ნოყიერი ხილია, მდიდარი ჯანსაღი ცხიმებით, უჯრედისითა და ვიტამინებით, რომლებიც ენერგიასა და მონელებას უწყობს ხელს.